Magazinul pe care am mergut prea, taros arhistum prea, taros arhist cam multe prea, cei mai copii pe taros arhse mi-dat cu un, dat cu un twist care își leba, aș ocros pe perepsi aș taro, ai năcet, lugurie, ai seti taro, aștept mizian perepsi, mi-a pus să le nestaro, da, care își leba aș taro, teli twist prognozi, rocori xasiati zicneba, noiembrist fe. Cuentan mimartebashi, cuentan mimartebashi, rogori iknebam. Dar cit videos bolom de micuret mismine, ceilba tkveni potisa da men, vizedas rezonir de ves informația, vinc tavis tav sahmoacens ai am gashlashi, mischovrebas miesa da geba es informația. Nahotaba, dar cit videos bolom de ce muc argebo, cam uite eretaros arh, mi se sarga mugit eriat, romi hotsul plebianit evre, bi taros arhse, dar umarga mugit aizeti, sađaru gașlebi. Da zogger, pita piri ceartovic. Mogret, noiembris tve, pozitivuri de negativuri aspecte bi, de ce? Nahot. Zogada drogori chans. Rogori ikneba noiembris tve, tavizi khasiatebit da tavizi khushturebit vnakhot aba. Vnakhot erti rogori ikneba noiembris tve. Rogoria, ra arsis, ra movida ak. Oh, nakhet erti, es aris amovida khmlebis raindi. Rogori situatsia, itsit sheileba ragats iseti situatsiebi igos noiembris tveshi, romelits ragats gamomtsvebi ikneba, itsit, gamomtsvebi, ro ai ragats gamogitsviot ragats emotsiurat da tavi ver sheikavot da ragatsa tkvat. Căsuit ai zustat ai am moment ce unde șeii ca ot tavi, imitor, es arapis muntani araris, titkos ragața este gama gizienebel informația, gama gizienebel, și ilba ragața gemț arot, ragața getkinot, ragața emoțiurat, magram, amas arunat amoe cu tamankes, arada arabitar și întoarce, imitor, arapis armogitant maiți, marto nervebs dagați cu idat, mete arapere. Apam nahot idevra chans, noiembris tveda misi hasiati. Noiembris tve. Zogadat misi khasiati. Noiembris tve da misi khasiati, aba vnakhot. Oi. Kidev amovarda. Es aris imperatori khali amovida ak. Nu khalbatonebistvis ak chans albat es tkven khat khalebs upro metnaklebat gaughimebt noiembris tveshi, vidre mamakatseps. Aba vnakhot eti mamakatsebistvis. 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 Mamakatsebi ai aset situatsiaši iknebian, rats akt gaghebuli energia, rats rashits akt chadebuli puli tu amagi tu siqvaruli tu asis shemdeg, ai misgan undat ragatsa dainakhon. Sheileba pirovnebisgan undat dainakhon ragats madloba tu ragatsa samagiero navijebis gadmodgma tu ragats ai amdagvari. Ragatsas ragats molodinshi khat, itsit? Sheileba ragats khelpas elodebit, an ragats kark samsakhurs elo, ragats molodinshi khat, ragatsas elodebit. Ai ragats rats gagiqiat amagi, sheileba bevri imushavet da khelpasis momateba gindat, an da pirovnebaze magaitat bevri Bevri gagi gete biat pirone bizgan da elodebit misgan ragatsa sapasukhos pasukhs gesmit ragatsas shesabamis nabijebs ai molodinis rejimi chans mamakatsebo tkveni noiembris tveshi ragats ese gamorsit da ratshe ekheba kalbatonebs kalbatonebi upro kargat gznob tavs kalbatonebistvis vins visats unda dedoba visats unda daojakheba ai matvis noiembris tve ikneba zalyan kargi. Nahot kidev aba rogori chans noiembris tve. Noiembris tveshi pirat saketkhebshi vnakhot. Rogori ikneba gageba noiembris tveshi pirat saketkhebshi. Gageba khalebistvis nakhot. Khalbatonebistvis noiembris tveshi. Noiembris tveshi gageba. Ak chans itsit rogori ragatsa, rogorts gindat ise iknebit. Როგორც თქვენ გსურთ, ისე იქნებით. აი სიყვარულის საკითხში, როგორც მოისურვებთ, ისე იქნებით და გაგიმართლებთ. გესმით? განსაკუთრებით როგორც სიყვარულში იცით, თავისუფალ სიყვარულში გაგიმართლებთ. ეს უფრო თავისუფალი სიყვარულია. აბა მამაკაცებს თავისუფალი სიყვარული ხო შეიძლება გაგიკვირდეთ და შეიძლება თქვათ რომ რას ნიშნავს თავისუფალი სიყვარული. თავისუფალი სიყვარული ნიშნავს ურთიერთობაში
სადაც იმყოფებით, ასე ვთქვათ, ხელ მოუწერავად და დაოჯახების გარეშე, ოჯახის გარეთ, გიკითხრათ. Შეიძლება იყოთ დაოჯახებული, მაგრამ აი ოჯახის გარეთ კონდეთ შეხვედრები და ასე შემდეგ პარტნიორთან. Აი ამაში გაგიმართლებთ თავისუფალი ურთიერთობები, აი ესე. Aba mama კაცებისთვის როგორი ჩანს პირად ურთიერთობაში ნოემბრის თვე. Ნახოთ პირად ურთიერთობაში ნოემბრის თვე როგორი ჩანს mama კაცებისთვის. Mama კაცებისთვის ნოემბრის თვე ცოტა არ იყოს სევდიანია. სევდიანია mama კაცებო და ცოტა თავი შეიკავეთ, შემოკარგებო. Იმიტომ რომ თქვენ არ შეგშვენით ცრემლები და სიყვარულისთვის ასეთი სევდა. თქვენ ხართ ვაჟკაცები და უნდა იყოთ ვაჟკაცურად გრძნობებშიც. Ასე რომ ნოემბრის თვეში ცოტა ემოციური ურთიერთობები ჩანს, აქ რაღაც ემოციური დამოკიდებულება თქვენს პარტნიორთან. Არ მიიტანოთ გულთან მაინც და მაინც, იმიტომ რომ აბა ვნახოთ რა გაგრძელება ექნება თქვენთვის მამაკაცებო ამ ურთიერთობას ნახოთ. Თქვენ ჩახართ გაძლიერებული. ყურადღებას გადაიტანთ თქვენ საქმიანობაზე და იცით რა არის, როგორც აი ბონუსების სახით სამყარო გიგზავნით რაღაც მეტ წარმატებას თითქოს, რომ უფრო მეტად დამშვიდეთ, როგორც აი გასართობი, რომ თქვენ გადაიტანოთ ეს თქვენი ყურადღება აი თქვენს საქმიანობაზე, რომელიც მართლა კარგად წარიმართება თქვენი ფინანსური საკითხები. Და გადაიტანთ კიდევაც აი ამ ამბავს, აი ამ მდგომარეობას გადაგატანინებთ ჩვენი ვრად კარგად თქვენი ფინანსური სიძლიერე. ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება, შემოკარგებო. ერთ რამეში თუ არ უმართლებს ადამიანს, მეორეში აუცილებლად გაუმართლებს. და ქალბატონებო, ვნახოთ აბა თქვენ რომლებიც თავისუფალ სიყვარულს ამჯობინებთ, ნახოთ ერთი თქვენთვის როგორი ჩანს ნოემბრის თვე, როგორ გამარჯვებას მოგიტანთ აი ასეთი ნაბიჯებით. Როგორ გამარჯვებას თქვენ გადაეყრებით აი ასეთ პიროვნებას, გადააყრებით რა საბოლოოდ თქვენი აი ეს ესეთი სათავგადასავლო, ასე ვთქვათ, ურთიერთობები აი ასე დასრულდება ასეთი პასუხით თქვენი პარტნიორისგან, მისგან მოდის სიმკაცრე, მისგან მოდის სიცივე და ცოტა არ იყოს დაუნდობლობა. ასე რომ ცეცხლს ნუ ეთამაშებით, ხო? ვისაც რა თქმა უნდა ეხლა ეცნობა ეს ინფორმაცია და ვისაც ენიშნება, რომ შეიძლება ვიღაცას ასეთ პიროვნებასთან ჰქონდეს ურთიერთობა. ამიტომ ნუ ეთამაშებით ცეცხლს, შემოკარგებოთ და ნუ გამოცდით თქვენი პარტნიორის ნერვულ სისტემას, ნერვებს, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ძვირი დაგიწეთ აი ეს თამაში მასთან. ძალიან. ნოემბრის თვეზე ვსაუბრობ. ეს ქალებისთვის გაფრთხილება, მამაკაცებთანაც გაფრთხილება აი ეს იყო. Ну, გაფრთხილება რა, მამაკაცები აქ უფრო ცოტა იყოს დაჯაგრულები ჩანან პირად საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ ჩანს აი ესეთი ცოტა წამახალისებელი, კიდევ ვიმეორებ, წამახალისებელი ფინანსური საკითხები, როგორც აი გაანეიტრალებს ამ სევდას, იმდენად კარგი წარმატება გექნებათ მამაკაცებო თქვენ. Მოდით ნახოთ ახლა ქალბატონებისთვის ნოემბრის თვეში ჯანმრთელობა როგორი ჩანს. ქალბატონებისთვის ნოემბრის თვეში ჯანმრთელობა. ქალბატონებისთვის ნოემბრის თვეში ჯანმრთელობა ნახოთ ერთი. ქალბატონებისთვის ნოემბრის თვეში ჯანმრთელობა. ქალბატონებს ექნებათ ემოციური თვე, ნოემბრის თვე და ეს დაკავშირებული იყო იქნება პარტნიორთან. აი ეს იქნება დაკავშირებული პარტნიორთან, შემოკარგებო. მაგრამ ეს ურთიერთობა თქვენთვის იქნება ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი გამოცდილება. ნახეთ, თითქოს დაგაფიქრებთ, თითქოს დაჭკვიანდებით, თითქოს რაღაც ახალი გზები გაიხსნება თქვენს წინ, ახალი, უფრო სწორი, უფრო მართებული, უფრო ბედნიერი და უფრო კარგი გზები გაიხსნება თქვენთვის, შემოკარგებო, ქალბატონებო. აი ნოემბრის თვეში მამაკაცებისთვის აბა ჯანმრთელობის საკითხი როგორია? მამაკაცებისთვის ჯანმრთელობის თემა ნოემბერში. მამაკაცებისთვის ჯანმრთელობის თემა. Როგორც ჩანს, ხო, ხო, ნუ ესეა. ეს არის ცხრიანის
რვიანის თასები, რვიანის თასები, სევდა, დარდი, მამაკაცებო, თქვენ ცხოვრებიდან ვიღაც პიროვნება გადის, სავარაუდოდ უფრო შეყვარებულზე ვფიქრობ მე, და როგორც წელან გამო ამოვიდა, სევდა ჩანს ამასთან დაკავშირებით ისევ, აი ეს არის იმის გაგრძელება, სევდა, მაგრამ Da, ეს აისახება თქვენს ჯანმრთელობაზე და საქმე უნდა სევდა არ არის კარგი ჯანმრთელობისთვის ხო ნერვიულობა არ არის კარგი იწევს ცნება იცვლება სისხლის შემადგენლობა თრომბების რაოდენობაც იზრდება და ასე შემდეგ და ამიტომ არ გინდათ ეს სევდა მამაკაცებო და ნერვიულობა არაფრისთვის არ ღეს ნერვიულობა და ნახოთ აი მამაკაცებო თქვენთვის რაღაცა საკითხში ჩანს თქვენი გამარჯვება ისევ და ისევ გამოდიხართ აი ამ სევდიდან თითქოს აი გადააყოლებთ გულს იცით რაღაცა გართობაში რაღაცა გართობას გადააყოლებთ გულს ასე რა ასე არ ჯობია მოდით ახლა ვნახოთ კარიერული თვალსაზრისით ნოემბრის თვე როგორ ჩანს ქალბატონებისთვის ნოემბრის თვე ქალბატონებისთვის როგორ ჩანს კარიერული თვალსაზრისით კარიერული თვალსაზრისით ნოემბრის თვე ქალბატონებისთვის. Ну, ქალბატონებისთვის ნოემბრის თვე მატერიალური თვალსაზრისით შვენიერი კარგია. სასიხარულოა ქალბატონებისთვის, ნახეთ, რაღაც კარგად გრძნობს ფინანსურად, კარგად გრძნობს თავს და მამაკაცებისთვის. ნოემბრის თვე მამაკაცებისთვის როგორ გრძნობს თავს, მამაკაცები როგორ იგრძნობენ თავს ნოემბერში კარიერული თვალსაზრისით ნახოთ. Карьерული თვალსაზრისით მამაკაცებო თქვენ აბსოლუტურად როგორ გითხრათ გააკონტროლებთ სიტუაციას და გაძლიერებული ჩანხართ თქვენ გესმით გაძლიერებული ჩანხართ კარიერული თვალსაზრისით ესე იგი პირადში ცოტა ვერ გიმართლებთ რაღაც ცვლილებებია რაღაც ერთი სამყარო ყველა კაც ჩვენ არასოდეს არ გვეკეთავს რაღაცა კარები თუ ჩაიკეტება იქვე იხსნება სხვა ახალიც ამიტომ ნუ დაიბნევით და სასოწარკვეთილებაში ნუ ჩავარდებით და ნუ იფიქრებთ და უშუალოდ იმ გაუმართლებელ იმ სიყვარულზე რომელშიც ნუ არ გაგიმართლათ რას იზავთ ამიტომ გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას კარიერული თვალსაზრისით აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა და ვნახოთ ზოგადად თქვენი ჩანაფიქრი ნოემბრის თვეში და დავასრულოთ ასე ნოემბრის თვეში თქვენი ჩანაფიქრი ქალებისთვის და კაცებისთვის ნოემბრის თვე იქნება ძალიან საინტერესო თქვენი ჩანაფიქრი კი ბატონო იქნება სევდა იქნება გამარჯვებაც იქნება სევდა იქნება გამარჯვებაც აი შემოკარგებო ძირითადად უფრო მიზნის მიღწევა თვითონ სამყარო გიჩვენებთ სამყარო გიჩვენთ და სამყარო გაგინათებთ გზას საიდაც უნდა წახვიდეთ აი ყველაფერი ძალიან ბუნებრივად იქნება მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება და წარმატება ვისაც მოგესურებათ პერსონალურად აროს გასვლა შეგიძლიათ დამირეკოთ ან მესიჯოთ 599577343 WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და მერეკე დამიმესიჯეთ და დავთქვა დრო საათი და თქვენთვის აი პერსონალურად გავშალოთ ტარო. ეს იყო საჯარო გასვლა. პერსონალურად ჩავნიშნოთ დრო და გავშალოთ ტარო თქვენთვის, თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.